ვიღაცა ბრეგავს ერთ თოფს და всё. ვიღაცა ბრეგავს თოფს და გააგორებს. აბა. ქუთაისში ისეთი ქარია, რომ ლეტას ყველას. კი. ქუთაისში, დასავლეთ საქართველოში საერთოდ რა. ჩვენთან ქარი რო არ არის, ო. ის არის სითბო, მაგრამ სითბო. ისე არ არის ჰაერი კარგი, არა. აჰა. დაგუბული ჰაერია რაღაცნაირად. გამოიდარებს. ოი დედა. ბა. გამოვყდი სახლში, ვკითხულობ გაზეთებს და აღარ შემიძლია ამდენი კითხვა. ძველ გაზეთებს თუ ახლებს, ხო? ცოტა ახლებს, ცოტა ძველებს. აბა. აი დედა. როდის აპირებენ თბილისელები? ჯერ ადრეა, ჯერ აბა სწავლა არის რა. არ დადეგების მერე, არ დადეგები რო დაიწყება, მერე მოვლენ ალბათ, რა ვიცი. ლავთა რო აღარ მოვიდა, არის ჩალეჭილი. ხო. და ძაღლები გადიან. ჩადიან. რამაზი იყო მოსული, რამაზი, რამაზი. რამაზი მოვიდა, რამაზი. არ მოსულა? რამაზი თერიდან თერი არ მოსულა. არც თაზო? თაზო? თაზო იმდენი სიძე იყვნენ ზამთარში. ხო. დამიჩეხეს შესა ჩამომიზიდეს. ხო. დავჭი მერე ლარისა მოვიდა იმან დაჩეხა და ჩამომიზიდა კიდე და რა ვიცი, საშველი აღარ გაჩნდა, სულ ცეცხლი მიმთია. ხო, რა სიზა. დათეთეთ რამე თქვენ? ჯერ არა. მგონი დაბარეთ? კი, კი. გაათავეთ? კი, თითქმის გავათავებ. ჭალას არ ხრასო ვიღაცა, რა ვიცი. რა ვიცი, ჯერ ეგ არ ვიცი, აბა რა იქნება, რანაირად იქნება. ვერ გეტყვი.